Mes mi guarda cai gogo. Oi. Masanga pachune bao. Oi. Acha se mi zliam kholot. Tvalisha pachune bao. Samozda chudmedis gavdi. Tsevida akhal gazdoba. Ar getqoba ambobs khalkhi. Ver khedavs sadats metqoba da. Ragatsi men kapuchebuli khalkhi zar. მეტყობა არა წნევა მაგ მუხლები ტკივედა თქვენ ჩაცახოდი ჩაცხაც ახალგაზრდა ძმა კაცებში მეცვითვლები ახალგაზრდა როცა მიდიან ქალებში მეც ვიყვები კონსულტანტად რასაც ყვა კიდო ელგებედეს ხორბობებს აუცილებლად სიცილა არი ჩეგება კვერცხებს თუ არ აზის კრუხი ბაღანას არი ბადება თუ მამალია პეტუხი ელგებედეს როგორთა როგორ რაზდეძე ბატონო ვახტანგ მაგას თავარია თავარი გავაგრძელო ელგებედე გავაგრძელო მე გეტყვით ელგებედე ჩემი აზრით და ლეგალურად გაფუჭებული ბიჭების დემონსტრაცია დემონსტრაცია ვა ეკადომო კაი ჩემო ბატონო კაი მე ახლა რუსეს პატარა გავკრათ მეზობელს ვეგო არა ცუდი რუსი ხალხი ვანია ოლა ალონუშკა მარა თავზე ხშირად აზის დურაჩოგი ივანუშკა და კარგი ახლა ჩვენ იმას ცოტა აცი მიტინგზე არ წავალ არც კოცების არც ნაცების ორივესგან კარგა და ვარ პროპორციულად ნაცემი და აიცა ხომ პატარა მე ვეფერო კიდევ ერთი პარლამენტში ო ამ დაკლაუკეთესი პარლამენტში მაგარ კაცმა არ შეუშვა ძველი წობა გადადექი აქ არ ვარგა უდა ვიყიროთ მადლობა და ცოტა თუ გადაჭარბა უბიზგან ნაც მოძრაობამ და ჩვენ თავრობას ხმამაღლამ ამიმაღლოს დონე ყოფის კაი ცხოვრებაზე ახლა მარტო ოცნება არ ყოფნის და ხოაი ბრავო, ბრავო. არავინ არავის არსად არ მოხსნის, კაცო, რა თქვია ამის გამო, აქა ვარ. მე სამოვალ შენთან ერთად თუ მოხსნი, ან დედა მომიკვდეს. ყველამ და უგრატაში? კი, მეც და უგარი ტაში, მეც და უგარი. ჩემი სიტყვა. დუშაშია. არ გეგონოთ პუსტა-პუსტა. ხოდა ახლა თუ ტაშია. ესე იგი ურტყამ ზუსტად და მადლობთ ვინც დაუგრატაში ვინც არა და შეგწყვეთ მაშინ და იგულისხმებ იგულისხმებ